მალე ძალიან მალე ჩვენთვის ამ პროცესში მნიშვნელოვანი იყო პროცესის სწორად წარმართვა ეს უპირველეს ყოვლისა იყო ერთობის ფორმატზე ზრუნვა, ერთობის შესახებ შეთავაზების გაკეთება, რამდენიმე მოდელი შევთავაზეთ კოლეგებს, არა მარტო ისეთი, რომელშიც პოლიტიკური პარტიები იქნებოდნენ, არამედ ისეთებიც, რომელშიც საერთოდ არ იქნებოდნენ პოლიტიკოსები და პოლიტიკური პარტიები, როგორც ასეთი მოწინავე ხაზზე, მაგრამ იქნებოდნენ ჩართული სხვა დაინტერესებული პირები. ეს შეთავაზება მამუკა ხაზარზე გააკეთა. ბოლოს ჩვენ მართლა ყველაფერი გავაკეთეთ საბოლოო ჯამში იმისათვის, რომ ერთობას ქონოდა შანსი და პერსპექტივა და ეს არა მარტო ამ თემას ეხება, არამედ ასევე ეხება წინა თვეებსაც, როდესაც ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ საერთო სახალხო პარლამენტი ყოფილიყო, საერთო კოორდინაცია ყოფილიყო. რიგ შემთხვევებში რაღაცები გამოდიოდა, მაგრამ უმეტესად სამწუხაროდ ერთობის ეფექტიანი მოდელები ვერ შეიქმნა, რაც მე ვფიქრობ არის არც ისე სახარბიელო რამ და ახლაც მე გულწრფელად ვიტყვი მე ვთვლი, რომ ძალიან მაღალი შანსია იმისა, რომ ჩვენი კოლეგები უშვებდნენ შეცდომას. მაგრამ ამას გამოაჩენს დრო. რომელია შეცდომა? ვადასტურებთ, რომ შეცდომას იმაზე, რომ ჩვენ არ გვიმსჯელია სწორად და ადეკვატურად იმაზე და იმით, რომ მაინც საბოლოო ჯამში ბრიფინგებით საუბრის მოდალობამ გადასწონა პირისპირ საუბრის და მსჯელობის მოდალობას. ბევრი რაღაც შეიძლება იყოს, რასაც შეცდომა დაგვიყვება, მაგრამ მე ამაზე არ მინდა ახლა კონცენტრირება. ჩვენ ვართ ღია იმისათვის, რომ ვისაუბროთ და ვჩვენთ ღია იმისათვის, რომ ვისაუბროთ და ახლა არსებობენ ადამიანები, ვინც არიან დაინტერესებული ძალიან, ხო? როგორც ერთი, ასევე მეორე და მესამე ტიპის მოდელებით და ჩვენ ვაგრძელებთ ბუნებრივია საუბარს და მსჯელობას და რაც ყველაზე მთავარია, ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში ბრძოლის ჟირი გრიგოლ, ვის ესაუბრებით? გრიგოლ, 8 პარტია ამბობს, რომ არ მიდის არჩევნებში, მათ ისევე საუბრებით, აი ვის ესაუბრებით? დიდი ბოდიში, მთელი პატივისცემით ამ 8 პარტიისადმი, თუმცა ყველა პარტია არ არის. ნუ თუ გნებავთ პატივს, მაგრამ მაშინ ნუ ელაპარაკებით, რატომ ამბობთ, რომ დაველაპარაკებითო? ჩვენ პატივს ვაუწყებთ პატივს, ჩვენ პატივისცემა რა ქონოდა ამ ჯგუფებისადმი, თვეს თუ თვენახევარს არ გავატარებდით, ხო? მათთან საუბარში და შეთავაზებაში, რაღაცა ამა თუ იმ მოდელის და ასე შემდეგ. ჩვენ პროცესის შევქმნით, სწორედ პატივისცემაზე და ერთობის სურვილზე დაფუძნებული პროცესის შევქმნით და ახლაც ამიტომ ამბობ, ჩემი მთელი პატივისცემის მიუხედავად ეს 8 პარტია არ არის, ხო, რაღაცა საქართველოს, როგორც ასეთი, ხო? საქართველოს ფართოცება არის ძალიან ბევრი ადამიანი, ვისაც ჩვენ კлау საუბრობთ. არც ერთი პარტია არ არის საქართველოს, გრიგოლ. ეს ვიცოდეთ, არც ერთი პარტია არ არის საქართველოს. არც ერთი პარტია არ არის საქართველოს. საბედნიეროდ, თორემ ძალიან ცუდად იქნებოდა ჩვენი საქმე. ნამდვილად. ხო, ხალხი არის მთავარი, ბუნებრივია და ხალხი არის ჩვენი ქვეყანა. არა, მე მისკომით 8 პარტიით, ნუ გავუსაუბროთ სასაუბრო დარჩა თუ არა, ხო? არიან ადამიანები და არის ჯგუფები, ვისაც საუბარი ჯერ კიდევ არ არის დასრულებული და ეს არის საინტერესო, საჭირო და კრიტიკულად აუცილებელი პროცესი. რაც შეეხება პარტიებს, ჩვენ არაერთხელ გავაკეთეთ ჩვენი წილის შეთავაზება და განაცხადი, მათ შორის გზაობა გამოვხატეთ, რომ დაგვეთბო ჩვენი პარტიული ნომერი, ლოგო, ატრიბუტიკა, სიმბოლიზმი, რაღაც ყველანაირი მოცემულობაზე ვილაპარაკოთ დღევანდელზე, რომელიც არის ასეთი, რომ ჩვენ არ გვინდოდა მანდატებზე კენჭისყრა ჩვენთვის მანდატები, ეგ ინტერესი არ ქონია. ნახეთ, მინდა ვთქვა უბრალოდ კაფე, ჩვენი ინტერესი იყო და არის ისეთი ტიპის ბრძოლის ველის გაჩაღება, რომელიც მიაყენებს დარტყმას რეჟიმს, რომელიც დაასუსტებს ამ რეჟიმს და ნაცვლად იმისა, რომ აბსოლუტურად გადასცე ყველაფერი უკონტროლოთ რეჟიმს, რომელსაც უკვე აქვს ბიუჯეტი, სუსი, პოლიცია, სასამართლო, კრიმპოლი, რამე არ გამოჩნდეს. მანდატები რატომ ჩააბარეთ რეჟიმს? ეს ყველაფერი მანდატები რატომ ჩააბარეთ? ეგ საერთოდ სხვა განხილვის საკითხია, იმიტომ რომ ამ უზნეო პარლამენტში ჩვენი ადგილი არ იყო. ამ უზნეო პარლამენტში არ იყო ჩვენი ადგილი. და ჩვენ მე ეხლაც ეგრე მოვიქცეოდი საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ უნდა გვეთქვა ძალიან მკაფიოდ, რომ ეს რეჟიმი არის უზნეო რეჟიმი, რომელსაც მიიტაცა არჩევნები და რომელმაც რეალურად საქართველოს მომავალი და პერსპექტივა მიიტაცა, მაგრამ აი მაშინ პირიქით გითხავთ, ჩვენ რომ იმ არჩევნებზე არ გავსულიყავით საერთოდ, არავინ არ ყოფილიყო გარდა ქოცებისა, ხო, ნომერი 51-ისა. იქნებოდა დღეს ლეგიტიმაციის კრიზისი, იქნებოდა გაყალბებული არჩევნები, იქნებოდა ის პროცესი, რაც მივიღეთ. ჩვენ ხომ იმიტომ რომ უარი
უარი განვაცხადეთ პოლიტიკურ ინსტიტუტზე და ის შევრაცხეთ როგორც არალეგიტიმური და იმიტომ რომ ისეთი არჩევი ჩატარდა როგორც ჩატარდა, ამიტომ შევძელით ხო საერთაშორისო ასპარეზზე ამხელა ამბის აწევა. მათ შორის ეს ასეა, ხო? იმ კონკრეტული სამართლებრივი დარღვევების გამო, იმ დღის გამო, იმ პროცესის გამო, რაც იყო 2024 წლის 26 ოქტომბერი. ჩვენ ხო არ დაგვცემია სანქციები. სადმე იყო ამდენი სანქცია წინა წლებში? არ ყოფილა. იყო ამდენი გამოხმაურება, ამხელა იზოლაცია არ ყოფილა. 2024 წლის 26 ოქტომბერმა და თამდემა პროცესმა სანქციამ და იზოლაცია მოიტანა გრიგოლ ხელისუფლების ცვლილება? ან მოქალაქის ყოფა გაუმჯობეს და რომელსაც არათუ ჯარიმებით ეს თქვათ ამხელა წნეხში, არამედ ჯარიმის გადაუხდელობის ან ვინმე შეურაცხყოფის გამო უკვე ზუსტად და დანამდვილებით იცის რომ პატიმრობა ემუქრება. რა შეღავათია მისთვის თუ ვინღაცამ დაასანქცირა ივანიშვილი, რომელსაც მერწმუნეთ მისი ფინანსების პატრონს ეხლა რა ვიცი, სად რა შეეხება. გასაგებია რომ აი ძიმე და აქ საქმე და ჩამოიშალნენ და აღარ არსებობენ, მაგრამ აი ცვლილებების მოსურნე მოქალაქისთვის რა შეიცვალა თუ არა უარესობისკენ მისი ყოფა. კი ბატონო, ძალიან ლეგიტიმური კითხვაა. დავიწყებ იმით პირველ რიგში, რომ სანქციებს აქვს გრძელვადიანი ეფექტი და ამ სანქციებსაც უკვე დაწესდა და იმ სანქციებსაც, რომელიც მოდის და იქნება კიდევ უფრო მეტი და კიდევ უფრო მკაფიო, მათ შორის ბრიტანული, ექნება ძალიან დიდი ეფექტი. არავის არ ქონდეს ილუზია, რომ რეჟიმი არ სუსტდება სანქციების გამო. რეჟიმს აქვს ძალიან მკაფიო გავლენა, მაბატეთ სანქციებს აქვს ძალიან მკაფიო გავლენა რეჟიმზე და ჩვენ ეს ვნახეთ მათი პირით წამოწდენილიც კი, ხო, არაერთმა მათგანმა არაერთხელ დაიწუწუნა სანამ აშკარად გააჩერეს და უთხრეს აღარ ეთქვათ ეს, მათ ჩვენ გვახსოვს, რომ არაერთხელ დაიწუწუნეს სანქციებზე და იმაზე რომ რა დააშავეს ოჯახის წევრებმა და ასე შემდეგ. მაგრამ ნახეთ, არც მარტო სანქციები, არც მარტო საგარეო იზოლაცია, არც მარტო პროტესტი, არც მარტო რომელიმე არჩევი არ არის საკმარისი, ყველაფერი არის საჭირო ერთად და ერთიან და ეგ იყო და არის ჩვენი შეთავაზებაც, ხო, რომ ყველა ბრძოლის ველი გამოვიყენოთ, ყველა ინსტრუმენტი ავითვისოთ. არსად არ მივცეთ რამე, თუ კი შეგვიძლია რომ ვცადოთ და არ მივცეთ. ნაცვლად იმისა, რომ გავჩერდეთ რაღაცაზე, რაც არ უნდა იყოს, უთხრათ, რომ კი ბატონო, წაიღე ეს მთლიანად, ხო? იმ ფონზე აი მანდ ვიყავი, როდესაც კრიმპოლი მისია, სუსი მისია, სასამართლო მისია, ყველაფერი მისია, ხო, გადაფორმებულია და ყოველდღიურად მზარდი ავტოკრატიზაცია გვაქვს, რომელიც მიზანიც რა არის? რომ პოლიტიკური პროცესი გაჩერდეს ქვეყანაში. პოლიტიკური ლიდერების დაპატიმრებაზე ახლა თქვენ გითხოვდით ერთ-ერთი ადამიანის ნაწერს, ხო? იმიტომ შეიცვალა ახმები, რომ პოლიტიკური ლიდერები დაიჭირესო და რატო დაიჭირეს? სწორედ იმიტომ, რომ ახმები შეიცვალოს, ნიჰილიზმი იყოს და არ ვიბრძოლოთ. გამარჯობა, მაგიტომ დაიჭირა ნახევარი თბილისს და მაგიტომ დაიჭერს მეორე ნახევარს, რომ მას ეშინია ჩვენი ბრძოლის. მას არ ეშინია და არ ადარდებს თუ დავდგებით სადღაც მხოლოდ და ვიტყვით რომ ესენი არიან არალეგიტიმური. კი, ეგ უნდა ვაკეთოთ. ნამდვილად და დიდი მადლობა. ოცნებას არ უნდა თქვენი საარჩევნო მარათონში ჩართვა გრიგოლ და ამიტომ დააპატიმრეს თქვენი და სხვა ლიდერები. ანუ ეს არის თქვენი დასკვნა ამ პროცესის. მათ შორის არათუ არჩევში ჩართვა არ უნდა. უფრო ფართოდ შევხედოთ პოლიტიკური პროცესის გაუქმება და მოკლა არის ივანიშვილის ამოცანა. ეს რთული დასანახი არ მგონია ვინმესთვის იყოს. ქალბატონო დიანა ძალიან მკაფიოდ ჩანს, რაც უნდა. ძალიან და თქვა ამ კაცმა 2024 წლის აპრილში ღიად დღისით ვზისით გამოგვიცხადა, რომ ჩემი მიზანია ყველა გაგაუქმოთ. ეს ერთი. ჩემი მიზანია ყველა დაგღალოთ. ეს ორი. იქამდე თქვა, რომ იაფ ბილეთებს აგიღებ და წადითო. ვინც აქავართ და ნერვებს ან უნდა დაიჭიროს, ან უნდა ნახოს ისეთ მდგომარეობაში, რომ არ ებრძვი. ეგ უნდა. აი ზის გვიყურებს და ფიქრობს, რომ როგორ მივაღწია იმას, არ მებრძოდნენ, რომ თავის ტკივილი არ იყოს. და შენ მერე თუ რაღაცა სხვა ზომით რაღაცას ცდილობ, ანუ ვინც ბოიკოტში მიდის, თქვენი აზრით ივანიშვილის წისქვილზე ასხამს წყალს ამ ეს დასკვნა გამოგაქვთ? მე ვფიქრობ, რომ ბრძოლას თუ არ გაუჩახებ ივანიშვილს ყოველთვის და ყველგან, გარკვეულწილად შენ მე არ მინდა რომ ჩემ კოლეგებზე გქონდეს ხარსხუსა, მე შორს განსხვავებით ზოგიერთი ერთდროს კოლეგა მეგონა ან ერთდროს თანამოაზრე ესეთი ხალხით აღმოჩნდა, რომელიც საკმაოდ ძიმე შეცდომები დაუშვა პიროვნული ამ ბოლო კვირებში, მაგრამ ეგ არ აქ საქართველოს ისტორია განიხილება, ხო, დამოსატანია, მაგრამ მე არ დავუშვებ შეცდომებს ოპოზიციის მიმართ. ყველა ოპოზიციად განწყობილი ადამიანი განსხვავებით ინტერესია, რომ საარჩევნო
ბრძოლაში არ შევიდნენ პარტიები და თქვენ ამბობთ რომ შევდივართ იმიტომ რომ ბრძოლა გამოუცხადოთ ივანიშვილს, მაშინ გეკითხებით, ვინც არ შედის და ვინც ბოიკოტშია, ის ნებსი თუ უნებლიეთ თქვენი დაკვირვებით ივანიშვილის თამაშს თამაშობს? ნახეთ, პირველი, ამას აჩვენებს ძალიან მალე ისტორია. ვინ რა ითამაშა, ამას აჩვენებს ისტორია. ეს ერთი და დამერწმული ისტორია ძალიან ბევრ ამას აჩვენებს. დრო ბევრ ამას აჩვენებს ძალიან. და უფრო მალე ვიდრე ბევრს გონია. არაფერი არ დარჩება, როგორ ვთქვათ, თვალნათლივ ხილულობის გარეშე, მოდი ისე ვთქვათ, ხო? არაერს დაფარული რაიც არ გაცხადდეს, უფრო ბიბლიურ ენაზე ვთქვათ, ხო? ოღონდ ამით არ ვაანონსებ რაღაცას, ხო? ამით რომ ესე იქნას ინტერპრეტებული, მაგრამ ნახეთ, ყველაფერი ნათელია, აბსოლუტურად ყველაფერი ნათელია. ივანიშვილს სურს რომ ჩვენ არ ვიბრძოლოთ. ეხლა ამაში შევუწყობთ ხელს თუ არ შევუწყობთ ხელს? აი ეგ კითხვა დგას. მე პირადად და ჩვენი პოლიტიკური გუნდი მიიჩნევს, რომელსაც უკვე ორი პოლიტპატიმარი ჰყავს, თავმჯდომარე და პოლიცსაბჭოს თავმჯდომარე ამ პარტიის დამფუძნებლები, სული და გული, ორივე არის დაპატიმრებული, ორივე არის ამ რეჟიმის პოლიტიკური ტყვე და ორივე მათგანი არის ძალიან მტკიცედ ჩამოყალიბებული იმაზე, რომ ბრძოლა არის უალტერნატივო. იმიტომ რომ ეს არ გადის ჩვენს ნებასურვილზე, ჩვენს პრეფერენციებზე, ჩვენს კომფორტზე, ჩვენს კერძო ხედვაზე, სტრატეგიულ ხედვაზე გადის. ხო, ჩვენ სტრატეგიულად შევხედოთ რაღაცებს და უნდა გვესმოდეს, ივანიშვილს თუ რამე სურს ერთი, აი ეს ნამდვილად ვიცით. ისევ და ისევ ეს არის პოლიტიკური პროცესის სრულად ჩაკლა ამ ქვეყანაში და იმის მიღწევა, რომ ხმის ამომღებიც აღარ დარჩეს. აი თქვენ ახსენეთ ძალიან სწორად. აი ეს დღევანდელი კიდევ ერთი სიმახინჯე, ხო? როდესაც უკვე ადმინისტრაციული წესის პატიმრობა ემუქრება ადამიანებს ელემენტარულ დაუმორჩილებობაზე, ხო? რატომ არის ეს? აი რა დავსვით კითხვა? იმიტომ რომ ის აქციაც რაც არის, ისიც უნდა რომ მოშალოს. იქაც უნდა რომ ყველა წაიყვანოს ციხეში 12 დღით, 10 დღით, კიდევ შევა მეტით. იმიტომ რომ ყველა ფორმას ებრძვიან, ყველა გამოხატულებას ებრძვიან. ამიტომაც ჩვენ ყველა ფორმით, ყველა შანსით უნდა დავუპირისპირდეთ მათ რეჟიმს იმისათვის რომ აქ მებრძვის, მე აქედანაც მებრძვი. ამასაც ვინარჩუნებ, აქაც მებრძვი, საგარეუბელზეც მებრძვი. ან მე რომ ვისმენთ ხოლმე საერთაშორისო იზოლაცია შეიძლება შესუსტდეს. როგორ შეიძლება შესუსტდეს საერთაშორისო იზოლაცია? ამ ლოგიკით და იმ სისწრაფით, რითაც მაინც ვუბრუნდები ამას, იმიტომ რომ მე ჩემი ერთი მოქალაქის პოზიცია იყო, სად იყო მაინც სადავო გადაწყვეტილება, ასე ვიტყვი, რომ ეს ვთქვათ მეტის უფლება არ მივცე ჩემ თავს ოპოზიციის მხრიდან დაშვებული, ისე ელვის სისწრაფით დაგიკმაყოფილათ ოცნებამ განცხადებები მანდატის შეწყვეტის თაობაზე, რომ ესეც იყო ოცნების ინტერესი, რომ თქვენ ყველანი აღმოჩენილიყავით პარლამენტს მიღმა და მათ ისეკეთებინათ, რასაც ახლა აკეთებენ, ერთი დღე ორ კანონს უდრის ლამის ისეთი სისწრაფით მიდიან. შეიძლება მაინც მიეხოთ, მაგრამ ელემენტარულად პროცესი იქნებოდა ხელშემშლელი, როგორც მინიმუმ. ხო, ნახეთ, შეიძლება არ ვიცი, ეს ფაქტობრივი ისტორია მე გამიჭირდება რამე ვთქვა, შეიძლება ყოფილიყო ეგრე, შეიძლება არ ყოფილიყო, მაგრამ მე ის ვიცი, რომ ჩვენ ის უნდა გაგვეკეთებინა, რაც ყველამ ერთად გავაკეთეთ. თუმცა თუ ჩვენ ავიღებთ, მათ შორის იმასაც მე ვამბობდი ცოტა ხნისი, რომ ქართული ოცნების მიზანი არის პოლიტიკური პროცესის სრულად მოკლა და გათიშვა. რა თქმა უნდა, ახლა ამ პროცესში ის რომ ჩვენ ძალიან დიდი პოლიტიკური მსხვერპლი გავიღეთ და დავთმეთ მანდატები, დავთმეთ ტრიბუნა, დავთმეთ დაფინანსება, რა თქმა უნდა, ეს ძიმე გარემოებაა ბუნებრივია, ხო? და მე მგონი ამაზე ყველა თაგვდება, ხო, რომ ძიმე არის, მაგრამ ეს ისეთი ტიპის ძიმე არის, რომელიც უნდა გაგვეკეთებინა მიუხედავად სიმძიმისა და მიუხედავად იმ იმპლიკაციებისა, იმ ეფექტებისა, რაც ამ ნაბიჯს ჰქონდა, მაგრამ ეს იყო ერთადერთი სწორი გზა იმ კუთხით, რომ გვეჩვენებინა საერთაშორისო საზოგადოებისთვის, რომ ჩვენი ხალხისთვის პირველ რიგში რისთვის ვიბრძვით, ხო? და ის შინაარსი ბრძოლის, რაც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჰქონდა, ეს ნებისმიერ შემთხვევაში უნდა შენარჩუნდეს. პროტესტი გაქრება? არა, უნდა შენარჩუნდეს. საერთაშორისო იზოლაცია ნებისმიერ მოდელში გაქრება? ხო, მაგრამ პროტესტში და საარჩევნო კამპანიაში ერთად ყოფნას როგორ მოახერხებთ, გრიგოლ? გაქრება. პროტესტში და საარჩევნო კამპანია ორი სხვადასხვა რამეა და ყველგან იქნებით პროტესტი ისედაც ისეთია, როგორიც არის ახლა ის. არ არის სხვადასხვა რამე. თუ ჩვენ გადავწყვეტთ გასვლა
ჩვენი მთელი კამპანია იქნება ერთი დიდი ანტიკოცური პროტესტი, ოღონდ არა ერთგან და ორგან, არამედ ბევრგან ძალიან 3000-გან. თუ 3000-გან იქნება საბრძოლველი. აი ეს არის გამოწვევა და ჩვენ თუ გადავწყვიტეთ გასვლა და თუ მივიღეთ ეს განწყობა და ეს ნაბიჯი გადავდგით, ჩვენ ამას გავაკეთებთ როგორც პროტესტის გაზრდის ფორმას და არა როგორც პროტესტის შეცვლის ფორმას. პროტესტი არ შეიცვლება, კოცებს მინდა უთხრა განსაკუთრებით, თუმცა იმ ჩემს კოლეგებს და მეგობრებს და თანამოაზრეებსაც, ვინც ახლა მისმენს და ფიქრობს იმაზე, რასაც ვამბობ, ხო, პროტესტი არ ნაცვლდება. ვიდრე ბიძინა ივანიშვილი არის ძალაუფლების სადავეებთან, პროტესტი, დელეგიტიმაცია, საერთაშორისო ზეწოლა და წნეხი და ყველაფერი ის, რასაც აქამდე ვაკეთებდით და მოთხოვნები პოლიტპატიმრების გათავისუფლება და ახალი საპარლამენტო არჩევნები. ეს მოთხოვნა არის ორი წმინდა და წმინდა მოთხოვნა, რომელიც იდგება მყარად და კიდევ უფრო მყარად მანამ სანამ ქართული ოცნება არის ძალაუფლების სადავეებთან. ეს არ იცვლება, არაფერი, რასაც აქამდე ვაკეთებდით, არ იცვლება და არ შეიცვლება არც ერთი სცენარის შემთხვევაში, უბრალოდ შეიძლება ამ ყოფეს დაემატოს ის, რომ სხვა ფორმებითაც გავხსნათ ბრძოლის ველი და ვცადოთ, რომ დავასუსტოთ, სადაც შესაძლებელია იქ. გრიგოლ, რა პარტიის პოზიცია არის? რა პარტიის პოზიცია? თქვენ გექნება დამოუკიდებელი პოზიცია, დამოუკიდებელი გადაწყვეტილება, გაქვთ თუ არა კომუნიკაცია სალომე ზურაბიშვილთან, რომელსაც სურდა ერთობა და უკვე ცხადად ჩანს, რომ ასეთი ერთობა არ იქნება. ჩვენ ქალბატონ პრეზიდენტთან გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია. მუდმივი არა, გუშინდელი გადაწყვეტილების შემდეგ იმ 8 პარტიის. არა ზოგად კომუნიკაციაზე გელაპარაკებით, არამედ გელაპარაკებით მოცემულობაზე, როცა უკვე ცხადად ჩანს, რომ ორი სხვადასხვა ბანაკი იქნება ამ ოპოზიციურ სპექტრში. ხო, რამდენი ბანაკი იქნება და რამდენი არ იქნება, ამას ნახავთ. ჩვენ არ გვაქვს გაცხადებული ჩვენი პოზიცია, თუმცა რამდენი ბანაკიც არ უნდა იყოს. ძირითადი მიზნები რჩება უცვლელი, ყველამ ერთად უნდა ვიბრძოლოთ ახალი საპარლამენტო არჩევნების მისაღწევად და პოლიტპატიმრების გასათავისუფლებად. ეს აბსოლუტურად განხილვის მიღმა არის, ეს არის სტაბილური კონსენსუსი, რომელიც რჩება და რომლისთვისაც ძლიერი საქართველო განაგრძობს ბრძოლას და ჩვენ ძალიან დიდი როლი გვაქვს და წვლილი შეტანილი სანქციებში, საგარეო შრომაში, საშინაოდ პროტესტის მხარდაჭერაში და ეს ყველაფერი გაგრძელდება. აუცილებლად შემიძლია დაბეჭდებით გითხრათ ჩვენი გუნდის სახელით. ამავე დროს შეიძლება რომ ჩვენ სხვა ფორმებიც ავირჩიოთ ბრძოლის, როგორც დამატებითი, პარალელური და არა ჩამნაცვლებელი. კი ბატონო, გრიგოლ, მადლობა, მაინც გაველოდებით ბუნებრივია საბოლოო გადაწყვეტილებას პარტიის გუნდის და შემდეგ უკვე ვილაპარაკებთ იმ მოცემულობის შესაბამისად. მადლობა გრიგოლ გეგელიას, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.